25 ივნისს ხუთშაბათს 17 საათზე მწერალთა სასახლეში, მაჩაბლის ქუჩა 13-ში ჩატარდა პოეტ დავით შემოქმედელის წიგნის წერლის შემოქმედებითი პორტრეტის პრეზენტაცია. ეს სასიამოვნო და სასიხარულო სიურპრიზი იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტმა გააკეთა. წიგნში დაბეჭდილია პროფესორების ნინო გიორგაძის, მანანა ღარიბაშვილის, რამაზ მეფარიშვილის, კობა წურწუმიას, შორენა წიგნაძის, თინანო თევზაძისა და მწერალ ნინო ქუთათელაძის წერილები, ფილოლოგიის დოქტორ პოეტ დეკანოს ილია ჩიკვაიძის მიძღვნითი ლექსი. საღამოს წამყვანი იყო პროფესორი გიორგი გოგოლაშვილი. ეროვნული საღამოს გაძვოლა ორგანიზატორებმა მე დამავალეს, დიდი მადლობა ამ ნდობისათვის. მე ვერ ვიტყვი რომ ამ ამპლუაში, ეს ამპლუა ჩემთვის ჩვეული ამპლუა, მაგრამ შეგვიძლია დავეცდებით ასე თუ ისე გავუწყეთ დღევანდელ საღამოს, ძალიან ლამაზ საღამოს გვპირდებიან ორგანიზატორები, რაც მთავარია თემა მთავარი ლიტერატურაზე საუბარი მეცნიერებისა და შემოქმედებისა. ჩვენი მასპინძელი გახლავთ ორი ორგანიზაცია, თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტი, გოგებაშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი და რუსთაველის საზოგადოება. მე შეგვიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ კარგად ვიცნობ ქართულ საუნივერსიტეტო სივრცეს. არაერთ უნივერსიტეტთან მქონია შემოქმედებითი კავშირი, პედაგოგიური საქმიანობა და დარწმუნებით მიშემიძლია გითხრათ, რომ თელავის უნივერსიტეტი დღევანდელ ქართულ საუნივერსიტეტო სივრცეში ერთ-ერთი გამორჩეული უნივერსიტეტია თავისი ინტერესებითა, საქმიანობითა და აი კონტაქტებით, რომელსაც ის ამყარებს უნივერსიტეტის გარეთა სივრცესთან, ეს კულტურის თვითსავალფერდობაში. ლიტერატურული ცხოვრება, ლიტერატურული სამყარო მისთვის ძალიან მახლობელია და ამიტომაც უკვე რამდენიმე წელია ასეთი პროექტის ავტორი, როგორც შემთხვევა პრეცედენტი ქართულ საუნივერსიტეტო სივრცეში არ არსებობს. 31 წელია წელს, რაც თელავის უნივერსიტეტში უწყვეტად მიმდინარეობს სამეცნიერო კონფერენციები მისველი შემოქმედებისადმი კლასიკოსთა გაკვეთილები ქვია ამ ეს დაიწყო 90-იანი წლების დასაწყისში იაკობ გოგებაშვილი, შემდეგ გალაქტიონი, ვაჟა, ილია აკაკი და გასულ წელს 31 გაკვეთილი, ასე ვთქვათ, კლასიკოსთა გაკვეთილი მიეძღვნა გურამ რჩეულიშვილს. ეს არის ძალიან საინტერესო სისტემა, რომელიც უწყვეტად გრძელდება და წლევანდელ წელს პირდებიან ერთი კვირის შემდეგ თელავში ისევ შევხვდებით კლასიკოსთა გაკვეთილებზე და ჭილაძეებს, ვებ-ჭილაძეებს მიუძღვნით აი ამ კონფერენციას. აი ეს მხარე, ეს მიმართულება, რასაც ქვია კლასიკოსებისადმი დამოკიდებულება, კლასიკოსების პატივისცემა, კლასიკოსთა მემკვიდრეობის შესწავლა, პოპულარიზაცია, შემიძლია ვთქვათ, რომ მასშტაბურია ძალიან თელავის უნივერსიტეტში და ანალოგი მას ქართულ საუნივერსიტეტო და საკანონმდებლო სივრცეში არ გააჩნია. მაგრამ აი ამის გვერდით ეს არის კლასიკოსები, ეს არის ჩვენი წარსული, რომელიც ჩვენი დღევანდელობისა და ხვალინდელობის განსაზღვრელი ძალის თავისთავად ცხადია, მაგრამ აი ეს ტრადიციები, რომელიც დაამკვიდრეს ჩვენმა კლასიკოსებმა, როგორ გრძელდება? დღევანდელობა რაიმეს იძლევა იმისათვის, რომ ხვალინდელი დღე იქნება სწორედ გაგრძელება ისეთივე მაღალ მხატვრული, აქტიური საზოგადოებრივი წყობებით დატვირთული ჩვენი შემოქმედებითი ცხოვრება, როგორც იყო წარსულში. და გაჩნდა თელავის უნივერსიტეტში ახალი იდეა, ამ პროექტის ავტორი გახლავთ პროფესორი ნინო გიორგაძე, თელავის უნივერსიტეტის პროფესორი გახლავთ. წამოიწყო ახალი პროექტი, წერნის შემოქმედებითი პორტრეტი. როგორც თავადაც ბრძანებს, შესავალში არის საუბარი, ყოველწლიურად სურთ, რომ ერთ თანამედროვე მწერალს მიუძღვნა მსგავსი შეკრება, მსგავსი კრებული და კლასიკოსთა გაკვეთილების კვალდაკვალ თანამედროვე მწერლობა როგორ უბავს მხარს ჩვენს ტრადიციებს. დაახლოებით ასეთი გააზრება მგონია მე, როცა გავეცანი ამ იმას და ძალიან საინტერესო პროექტად მესახება. საინტერესო გახლავთ ისიც, რომ ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ თელავის უნივერსიტეტს. ამ პროექტის მონაწილეები არიან არა მხოლოდ თელავის უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლები, არამედ მის მიღმა ქართულ საუნივერსიტეტო და სამეცნიერო სივრცეში დასაქმებული ჩვენი კოლეგები. ზოგი მათგანი დღეს ამ კრებულშიც არის მოხვედრილი და ამ დარბაზშიც ბრძანდებიან ისინი და სადაგზა მათ გავეცნო. გადაწყვიტეს, რომ პირველი კრებული მიძღვნოდა და ამ პროექტის პირველი ავტორი ყოფილიყო დავით შემოქმედელი. დავით შემოქმედელი წლებია დავით შემოქმედელი ჩვენი ლიტერატურული საზოგადოება კარგად იცნობს. დავით შემოქმედელი წლებია, რაც თელავის უნივერსიტეტთან თანამშრომლობს სწორედ კლასიკოსთა გაკვეთილების ფარგლებში და ბოლო 5-10 წელი არის სისტემატიურად მონაწილეობს. აი ეს კონტაქტი, ეს ურთიერთობა, რაც შემოქმედს მწერალსა და თელავის უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლებს შორის წარმოიშვა ამ ბოლო 10 წლებში, არის საფუძველი, გახდა საფუძველი იმისა, რომ თელავის უნივერსიტეტმა გადაწყვიტა ეს პროექტი დაეწყო დავით შემოქმედელი. ჩვენ დღევანდელ საღამოს ორი მასპინძელი ყავს, ესე ვთქვათ, თელავის უნივერსიტეტი და დავით შემოქმედელი და როგორც შემოქმედი. შევეცდებით ასე გავაკეთოთ, რომ ვისაუბროთ ამ პროექტის შესახებ, პროექტის ინიციატორსაც, იდეის ავტორსაც, მონაწილეებსაც, დავით შემოქმედელი ჩაერთვება გზადაგზა ლექსებსაც წაგვიკითხავს და დავით შემოქმედელის ლექსებსაც გაგვაცნობენ სხვებიდან ასე შემდეგ. ჩვენ შევეცდებით ეს საღამო არ იყოს ძალიან დამღლელი და საათობით საათნახევრის ფარგლებში ჩვენ ეს საღამო ჩავდიოთ, ასე ვთქვათ, ამიტომ გამომსვლელებს თხოვ რეგლამენტს, იმიტომ რომ გამოსვლელის სურვილი გამოსვლისა ხელს ეკნება, დარწმუნებული ვარ, ნუ დაწყდება ნურავის გული, ჩვენ დღეს პატივს მივაღებთ თელავის უნივერსიტეტის იდეას და დავით შემოქმედელს. ნება მომეცით, დავიწყოთ ასე. ჩვენ სიტყვას მივცემთ ქალბატონ ნინო გიორგაძეს. ნინო გიორგაძე გახლავთ თელავის უნივერსიტეტის პროფესორი, ამ იდეის ავტორი და ამ პროექტის ხელმძღვანელი. და ვთხოვთ მას ამ პროექტის შესახებ, როგორ ჩაიფიქრა, რა ჩაიფიქრა და რატომ დავით შემოქმედელი. დიდი მადლობა, მოგესალმებით, უქმესი მადლობა მინდა მოგახსენოთ ყველას. უქმესი მადლობა მინდა მოგახსენოთ ყველას მობრძანებისთვის და ალბათ თქვენც ისეთივე დამოკიდებულება გაქვთ ბატონი დავით შემოქმედებისადმი, როგორც ჩვენ. ახლა როგორ ჩაისახა ეს იდეა და რატომ გადავწყვიტეთ მაინც რომ პირველი მწერალი ყოფილიყო სწორედ ბატონი დავითი და პირველი შემოქმედებითი პორტრეტი სწორედ მიგვეძღვნა ბატონი დავითის შემოქმედებისათვის. წერან ბატონმა გოდი მაგნიშნა, რომ ძალიან საინტერესო ტრადიცია ჩამოყალიბდა თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ზოგადად შეიძლება ძალიან ხმამაღლად გავაჟღეროთ ეს, რომ ტრადიციულად ქართული ფილოლოგიის მიმართულებით დაამკვიდრეს, დააფუძნეს და ეს პროექტი ხორციელდებოდა და ხორციელდება ჯორბინაძის საზოგადოების, ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის და თელავის უნივერსიტეტის ფარგლებში და რა თქმა უნდა მოიცავს ყველა უნივერსიტეტს და არის ძალიან საინტერესო პროექტი. შეიძლება ითქვას, აი ჩვენ ვინც ვართ თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენლები, ჩვენ სწორედ ბატონი გოგის და მისი მეგობრების კლასიკოსთა გაკვეთილებზე გავიზარდეთ. ჯერ ვიყავით მსმენელები და ახლა უკვე კარგა ხანია ვართ მონაწილეები. ახლა თითოეული ჩემგანი არის სტუდენტებთან ძალიან ისეთი ახლოს დაკავშირებული, ხო? ვიცით სტუდენტის ხასიათი, სტუდენტის ბუნება და ძალიან ხშირად ისმის ხოლმე სტუდენტებისგან ასეთი კითხვა. აი დღეს ვინ უნდა წავიკითხოთ? ვინ გვყავს ისეთი, ვისაც წავიკითხავ? აი ამ წერილების შესახებ სად ვნახოთ, როგორ ვნახოთ? და აი ალბათ ეს კითხვებიც იყო საფუძველი, რამაც დაბადა სწორედაც, რომ კი კლასიკოსთა გაკვეთილები, სტუდენტებმა კარგად იციან კლასიკოსები, მაგრამ თანამედროვე მწერლები იციან, ვიზე უნდა გაამახვილონ ყურადღება, როგორ უნდა გაამახვილონ ყურადღება. ბევრზე იწერება და ძალიან კარგად იწერება, მაგრამ ჩვენ შევეცადეთ, რომ რაღაცნაირად თავი მოუყაროთ თითოეული მწერლის შესახებ სხვადასხვა მეცნიერის თვალსაზრისით შეხედულებას. ჯერჯერობით ვიწრო წრე გავერთიანდით ძალიან, ეს იყო პირველი ცდა და ჩვენ გვინდოდა საზოგადოებისათვის გვეჩვენებია რა გამოვიდოდა. დავწმუნდით, რომ გამოვიდა ძალიან საინტერესო პროექტი და რატომ ავირჩიეთ ახლა ბატონი დავით შემოქმედელი. ბატონი დავითი თავისი პიროვნული თვისებებით, თავისი შემოქმედებითი ბუნებით, ხასიათით არის ძალიან გამორჩეული პიროვნება. ალბათ ამანაც განაპირობა სწორედ ეს და ამიტომაც შევაჩერეთ და როდესაც დავსვით კითხვა, აი ვინ შეიძლებოდა, რომ ყოფილიყო პირველი ავტორი, რომლის შემოქმედებასაც ჩვენ შევეხებოდით, ყველამ ერთად გადავწყვიტეთ, რომ ეს იქნებოდა დავით შემოქმედელი და არც შემცდარვართ და ძალიან ისეთი სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ. ახლა ბუნებრივია, აქ სულ 7 ავტორი ვართ და მე მინდა ხაზი გაუსვა ერთ ფაქტს, როდესაც ამ წიგნზე მუშაობა დავიწყეთ, თხოვე ქალბატონ ნინო ქუთათელაძეს, ქალბატონი ნინო ჩემთვის უსაყვარლესი პიროვნება, აკადემიურებული, გამორჩეული, ძალიან საოცარი ადამიანი და ვთხოვეთ, რომ ერთი წერილი ჩვენთვის დაეწერა და რა თქმა უნდა, უარი არ უთქვამს ქალბატონ ნინოს და სულ რამდენიმე კვირაში მივიღეთ შესანიშნავი წერილი, რომელიც სწორედ აი ამ კრებულს უძღვის წინ. ბატონი დავითის შემოქმედება ძალიან საინტერესოა ჟანრობრივი თვალსაზრისითაც, თემატური თვალსაზრისითაც და ბუნებრივია, რომ ჩვენ რამდენიმე ავტორი ამ ერთ წიგნში ყველაფერს თავს ვერ მოუყრით. მაგრამ შევეცადეთ კი რაღაც მახასიათებლებზე გამომახვილებია ყურადღება, აქცენტები გაგვეკეთებია იმ ძირითად საკითხებზე, რითაც არის ბატონი დავითი საინტერესო. ის თემატური მხარე პატრიოტიზმისათვის განა დღეს არის რამე ისეთი თემა, რომელიმე მწერალი რომ არ შეხებოდა, მაგრამ მწერლობა სწორედ ის არის, როცა აი ამ თემას რაღაც თავისებურ გასაღებს მოუძებნის და ბატონი დავითი უძებნის სათქმელს რაღაც განსაკუთრებულს და ამითაც არის ჩვენთვის სწორედ ბატონი დავითის შემოქმედება საინტერესო. ვიდრე თქვენ გექნება საშუალება წიგნს გაეცნოთ, ალაგ-ალაგ გამოვიკითხავ და ჩემი კოლეგებიც ალბათ ასე, იმიტომ რომ აქ საკმაოდ მოცულებითია და ყველაფერზე ვერ გავამახვილებთ ყურადღებას, მაგრამ ბატონი დავითის შემოქმედებაში ძალიან ხატული მხარე არის ძალიან ნიშანდობლივი. განსაკუთრებით ახლა რატო დავინტერესდით პირველ რიგში ალბათ მე პირადად ბატონი დავითის შემოქმედებით. ხელში ჩამივარ და უბრალოდ ამას ჩავარდნარქია ბატონმა გოგიმ მაჩუქა არაჩვეულებრივი დიალოგი ბატონი გოგის და ბატონი დავითის მწერალი და ეპოქა, ასე ქვია ამ წიგნს. და მე ყველას ვუსურვებ, რომ ეს ჩემი სამაგიდო წიგნია და ალბათ ყველა ქართველის მაგიდაზე უნდა იდოს ეს წიგნი და თუ ვინმეს უნდა ბატონი დავითის შემოქმედებით სამყაროში შეიხედოს, ჯერ ეს წიგნი უნდა წაიკითხოს და აი ამ წიგნმა ძალიან დაგვიადვილა, დაგვენახა ბატონი დავითი პიროვნება. ეს წიგნი არის საოცარი ჟანი ორი დიდი მამულიშვილისა, სამშობლოზე, ლიტერატურაზე, პოეზიაზე, ენაზე და საერთოდაც ადამიანობაზე. და ეს წიგნიც გახდა საფუძველი ბატონო გოგი, მინდა გითხრათ, რომ აი რატომ გამოვარჩიეთ ეს. მე ალაგ-ალაგ თუ თავს არ შეგაწყებ, იმიტომ რომ ყველანი სიზეზე პირად არ ვიცი ბატონო დავით და ალაგ-ალაგ. დაგვიძლება რომ შეგექმნათ რაზე გავამახვილეთ ყურადღება, რას მივაქცია ყურადღება. მე განსაკუთრებით მომხდილა ბატონი დავითის ნიმიბებმა. მინიმალისტური პოეზია დღეს ძალიან აქტუალურია. ამ გადაღლილ სამყაროში უკვე ეს მრავალტომიანი წიგნები აღარ გვინდა და როცა ავტორს შეუძლია სულ სამ სტრიფოში მთელი ცხოვრება დაგანახოს, რა ჯობია ამას და ბატონ დავითს ეს ძალიან კარგად გამოსდის. ბატონ დავითს აქვს თავისი შემოქმედებითი კრედო, თავისი ხედვა ყველაფერზე და აი ეს ლექსი მე რატომღაც ძალიან მომწონს. ხეიბარი არც სამშობლო, აღარც ლექსი არ მინდა. ზედა ზერზე ჯიჟლა სავთუ სამუთხეში გაწვინდა. ვერლიბრი თუ კლასიკა, ობი ადებს ამ გოდრებს. მეტი სადაო საქართველოს არ გქონდეს. ლექსში უნდა დაიბადო, ლექსში უნდა გათავდე და ვინც უნდათ ნოვრონ მერე პირველიდან 10-მდე, ვისაც უნდა დაიყვირონ, შედევრია, გენია, მასზე ვერ ვინ მიიტაცებს, რაც უცილოდ შენია. და მართლაც ასეა, ხო? აი თავისი ხედვა, თავისი სტილია ბატონ დავითს და ამ სტილით არის გამორჩეული. ნახეთ ბატონი დავითი თვითონ შენიშნავს, რომ პოეტი მაშინ გავხდიო, როცა ლექსებით სამყაროს შეცვლა გადავწყვიტეო და აბა პოეტობა სხვა რა არის? თუ არ შეგიძლია ან სამყაროს შეცვალო და ან ადამიანის შეცვალო, ხო? და აი ბატონი დავითის ლექსების წაკითხვისას და არა მარტო ლექსების, რატომ პროზისაც ხდები ბევრად უკეთესი ვიდრე ხარ და ფიქრობ როგორი უნდა იყოს ადამიანი. ადამიანის არსი და რაობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ბატონი დავითის შემოქმედებაში. დავით შემოქმედების პოეზიის ფიბრი ძალა მაინც პოეტური სიტყვის და განცდის გულწრფელობაშია. იცით, როცა პოეტში ხედავ ის გულწრფელია, უფრო მეტად საინტერესოა მისი შემოქმედება. სიცოცხლე არის ბრძოლა სულ ორის, აქაც და იქაც. დროავნებული სიმართლე იდგა, სადღაც ჩვენ შორის ნაცემ ბავშვით ადირებული. სიმართლე ძნელად მოსასმენია, ამავე დროს ძნელად სათქმელი და საფრთხილოც. გურამიშვილის არ იყოს, ჭირთა თქმის ზომა წონა უნდა იცოდე, საკუთარი ჭირვარამი მტრის საღმოდ რომ არ აქციო. ძნელია ოქროს შუალედის დაცვა, როცა ქვეყანას უსაშველოდ სტკივა და სწორი დიაგნოზის დასმა გარკვეულია. როგორ არ უნდა გტკიოდეს შენი ამერი, ერთშავ ჯამში ჩათქვეფილი კაცი, უნდა კაცი ბრძენი, ვაი ამერ, ვაი იმერ, ვაი ცოდი სამწიფსო ჩვენი. უამრავ ჭირგამონვლილი ქვეყანა ისევ ცოდის მორევშია ჩაფლული, ისევ იყიდება საქართველო ნაწილ-ნაწილ, წვეთ-წვეთობით, ვილებით და ვიცლებით. აი როცა ბატონი დავითი სოციალურ ქსელში დებს ხოლმე ლექსებს და განსაკუთრებით სამშობლოზე რომ არის ეს ლექსები, უფრო რატომღაც დღეს ძალიან მტკივა ჩვენი ქვეყანა და როდის არ მტკივა, ყოველთვის მტკივა და ბატონი დავითი ყოველთვის მიაწერს აუცილებლად, რომელ წელს დაიწერა ეს ლექსი. და იცით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხვდებით, რომ სულ ასე ვყოფილვართ, არაფერი არ შეცვლილა და ისევ ასე მოვდივართ. იშვიათად ასათაურებს ბატონი დავითი ლექსებს და თუ ასე ხდება, სათაური უცვლელობლად ამძაფრებს სათქმელს. ასეთია მონარიდი პოემიდან ცოდილთა ღამე. ერთი შეხედვით არა პოეტურადაა დასათაურებული ლექსი, განცხადება ჰქვია ლექსს, რომლის პირველი ნაწილი მიმართულია მსოფლიოს სახელმწიფოებისადმი და ფიქრობ, რომ ყველასთვის მტკივნეულია ეს განცდა. მოდით, იყიდეს ჩემი სამშობლო, გამოვაცხადეთ უკვე ტენდერი. არ დაგვიწუნოთ, ოღონდ ბატონო, რა უყოთ, თუ კი არის ბებერი. უსაშველოდ ბევრი სიმართლე და საწუხარია ქართველობისთვის დასჯილი ერის გულშემატკივარი პოეტის შემოქმედებაში. ბევრი ვაია, უმრევლო და უმწყერსო, მტრის ძალით და მოღვრის ხელით ნაცემ ნაგველი, საქმარ მოშლილი სამშობლოს გამო. ეს გოდება შემთხვევითი არ არის. ამ შემოძახილმა უნდა გამოახიზლოს ერი და ეს გამოხიზლება უნდა ექცეს სოდის ღამეების დასასრულად. გადარჩენის სალბუნად პოეტს სიყვარული ესახება. სიყვარულით უნდა დაავადეს მთელი ქვეყანა და ხსნის გზაც გამოჩნდება. სიყვარული ავადმყოფობაო, ამტკიცებენ დაბეჭდითებით. ნეტავ ასე იყოს და ერთ მშვენიერ დღეს მანახა ერთი დიდი სავადმყოფო წარწერით დედამიწა. დაუსრულებლად შეიძლება ბატონი დავითის შემოქმედებაზე საუბარი და ერთი პატარა რაღაც მინდა გავიხსენო ბატონო გოგი და დავასრულებო. აი დიალოგი ვახსენე მე თქვენი დიალოგი და ამ დიალოგში მე ამოვიკითხე, მე ბედნიერი ვიქნები თუ 100 წლის შემდეგ ჩემი ერთი წიგნი თუნდაც ერთი ლექსი მაინც დარჩება, რომელსაც ამ სამყაროში ჩემი საკუთარი ფერი, ჩემი ხმა და ჩემი ხმა ერკვება. და მე მჯერა რომ ეს ასე იქნება, 100 წელიც გავა და მეტიც, ბატონი დავითის ხმა ყოველთვის იქნება და ბატონი დავითის შემოქმედების ფერებიც ყოველთვის იქნება ქართულ პოეზიაში. წარმატებას დიდი მადლობა ქალბატონო. გამერწმუნებით ბატონებო, რომ იდეის ავტორის მოსმენის შემდეგ იდეით დავინტერესდებით ეს იდეა რა ფასისა იქნება ამ საუბრიდან კარგად ჩანს. დიდი მადლობა ქალბატონო. აქ ახსენეს დიალოგი ბატონ დავითსა და ჩემ შორის. ეხლა მეც დავინტერესდი თავის დროზე ბატონი დავითი და რამ გამოიწვია ეს დაინტერესება ეხლა უამრავ მწერალს ვიცნობ თანამედროვე ლიტერატურაში. მე მქონდა სერია ენა და მწერალი და გაჩნდა კითხვები, რომელზეც აუცილებლად პასუხი უნდა გაეცა მწერალს. და გადავწყვიტე, შემერჩია 4 ასეთი შემოქმედი. პაატა ჩხეიძე მთარგმნელი, კრიტიკოსი ლევან დრეგაძე, პროზაიკოსი თამაზ ხმალაძე და პოეტი დავით შემოქმედელი. აი ეს სერია, ეს პროექტი, რაც მოგახსენეთ, ლიტერატურულ საქართველოში 4-5 წლის წინათ იბეჭდებოდა, 12 თუ 13 ნომერი გრძელდებოდა ეს დიალოგი ამ ჩემს მეგობარ შემოქმედებთან. დავითთან საუბრისას ბევრი ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, ყველა იმ დიალოგში ვერ შევიდა, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი იყო ერთი ენა და მწერალი ამ კუთხით, მაგრამ საუბარმა ძალიან ბევრი სხვა საკითხიც მოიყვანა და მე ვერ შევერიე, ასე ვთქვათ, ამას და გადავწყვიტეთ, რომ დაწყებულ თემებზე საუბარი დაგვესწინებდა და გამოვიდა 300 გვერდამდე წიგნი, ამის შესახებ ისაუბრა. უბრალოდ მე შევეცადე იმ შემთხვევაში იმ წიგნში არაერთი კუთხი და მრავალი კუთხი დამინახა, თუნდაც როგორც სპორტის გულშემატკივარი, როგორც სხვა, აი ამ ყველა კუთხით დამინახა დავით შემოქმედელი, როგორც პიროვნება, როგორც შემოქმედი და აი ამის შესახებ იყო საუბარი. ეხლა ბატონებო, ჩვენ გზადაგზა დავითის შესახებ პროექტის მონაწილეებსაც მოვუსმენთ და მოვუსმენთ მისი ლექსების დეკლამაციასაც. აკაკი გაბრიჯიძეს ხო დავითის ლექსი მოგასმენიოს? ბატონო აკაკი, მოგზანით. რის შესახებ საუბრობ, რის შესახებ არის საუბარი, ვინ არის პოეტი დავით შემოქმედელი, ცხადია ეს მისი ლექსებით უშუალოდ და არა მის ლექსებზე მოგესალმებით. მოგესალმებით, ძალიან დიდი პატივია, სასიხარულოა ის, რომ დღეს აქ თითოეულ ჩვენგან ამ შემთხვევაში მე დაწილად ბატონი დავითის ლექსები გავახევანო, ვცდები ყოველ შემთხვევაში. ყველაზე მთავარი რაც არის, გარდა იმისა, რომ დავითი არის პროფესიონალი, არის თავისი მისი შემოქმედება ადამიანს კიდევ უკეთეს ხდის, როგორც ახსენეთ, ამავდროულად არის, როგორც აიტყვიან, დიდთან დიდი და პატარასთან პატარა. ეს მის ღირსებას, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს. მე ახლა შევეცდები ორი ლექსის წაკითხვას ბატონი დავითისას. უბრალოდ ეხლა ექსპერიმენტულად ვეცდები მუსიკის თანხლებით წავიკითხო. მომგლი ნაბიჯობს სიკვდილი სიცოცხლეს უდგას ჯიბრზე და შეცრემლი სობდა ყვავილი ერულ ჩინარი ქიმზე და ოლე სიცოცხლე მისჯილი გლოვისა. ფერით იმზერდა მაღლივ აღლები ლაღდების ცაც მზისა ფერი არიო ვიდრე ცვარმოლი ნათდების სიკვდილ თავადარს მდგარიო ეგრეას საწუთი სოფლო გზა ხიდი სამართალიო ვარცა ლენცოფა ენაცვლის ცის კარს მაცილის თვალიო გულს მდუღარება თუხთუხებს ბოგმით იხრება ურხელი სახეს თალქის ბრად უმწუხრებს ხევს ჩამოხრული გრუბელი სოფლისა ცრემლი მდინარე ღმუის ბოგმისა მღერითა შეინგლისფერებს საღამო შავ-შურთხა ნაბდის ფერითა ვეღარ გაძღება მიმინო ქედზე ქედანის ცქერითა დაენანება მზის ჩასვლა დამნათებელის სხივისა ბედმწარე წუთი სოფელი ძაღლ-უმადურად მიდისა ვისთვის სინათლის მყოფელი ვისთვის მიმგვრელი ჭირისა სიკვდილი სრელი სვემწყრალი სულეთის კართან იცდისა გამოაძაძებს ყორნის ფრად ჩვენ საცქერ ღრუბლებს ცის პირსა გზისაპირ ნეტა კლდის ალვა დარდის რა ცრემლის პირისა მაგრამ ზე სულ სათბობა გორმაღლის თავზე ჩნდებისა კართან მიდიხარ სიკვდილო ვერ ვნახო დალაჯებითა. მეორე ლექცია ისარგება ეხლა სიკვდილის წამება. გარდაცვლილი ისარგე მაჯიკოს, ესეა სახელწოდება ის და საინტერესო ლექცია ესეთი განსაკუთრებულად ემოციური. ფარფლი შავი სიჩუმე კანდელი იწვის. ჩემთან ახლა ერთ დროულად და ჩემთან ახლა დრო აწყვეტს აკრობს და წარსულში თვითინით მიდის ჩემვე ხელით ჩემს საბრალო ბავშვობას მარხავ ფიქრდება სულიც გულში მწარე მკვდარ ბგერებს მკვრივი გორგი დარჩენილ ჩემ დღემსაც გულდაგულ მარცვლავს შენს გუმხარ დრამის მონაწილე მთავარი გმირი სტატისტი მინდობილი დროს დედინაცვალს ჭალების ზემოთ ღრუბლებია ავად მომდგარი შევრჩი ო შევრჩი შუბლის ცემი რკინის ჯებირებს შენ მე სიკვდილი შემასწავლე როგორც ლოცვანი მე სიკვდილი ან ბანივით დავიზეპირე ახლა ერთად ხართ დედა მამა და იმ შოშვილი იქ სოფლის ბოლოს მდინარის და ხევის გადაღმა თითქოს ეზოში დამეკარგა ძვირფასი მძივი როგორც ბავშვობა მივიწყებულ სიზმრებს გადახვა ვეღელთან ახლო ჩვენგან ჩარგულ ხეების ძირში ო რამდენ რამეს მიყვებიან მე ეს წესები თითქოს მზემ ჩუმად დაივანა ცაცხვებთან ჩრდილში და ქსოვნის მწარე ლაბირინთში სევდით ვეშვები ხანდახან კითხვა ზედ შტორმივით მაწყდება ფიქრში ხან არ ვაბაზრებ თავს სამშობლოს ჩემი ლექსებით საფლავია თუ დედა ჩემი მომეთბო კალთით თითქოს ჩემს თავზე ერთი გოჯით უფრო ვმეტდები აქ იცხოვრება გადავსილი უსახო ფარსით როგორც ეს ლექსი მოძალებულ სენტიმენტები ჩავწკერ ძველ დღეებს ვინ გუნდშია ჩემს თავთან ომით სულის თვალებით თუ იქნება მისი დანახვა ვით პერსეფონე გაგიტაცა ჰადესმა შორით ანგელოსებმა გაგიყვანეს ლეთას გადაღმა ვიზრდები შენკენ სილუეტით თანამდევს ცელის ვიცი ეს ფიქრი ეზოს პალმებთან მივა 20 წლის შემდეგ შენს მკრთალ ფოტოს. დავცქერი ცრემლით და ჩემი ბუდე შეცინული ბავშვობა მტკივნე. პროექტის თელავური პროექტის ერთ-ერთი მონაწილე გახლავთ თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი მანანა ღარიბაშვილი. ქალბატონი მანანა გახლავთ ინგლისური ენის ბრწყინვალე სპეციალისტი. არა მხოლოდ სპეციალისტი, არამედ ქალბატონი მანანა 20-25 წელია უკვე ქართულიდან ინგლისურად თარგმნის ქართულ პოეზიას. ამ საუბარში უთქვამს ხოლმე, რომ აი პირველად მუხრან მაჭავარიანის თარგმნა მომესურვაო და ამით დაიწყო ქართულიდან ინგლისურად თარგმნა. ეს აი ამ კრებულში არის წარმოდგენილი სწორედ ქალბატონი მანანას სტილი და თარგმანები. მე ვთხოვ ქალბატონ მანანას როგორიოდე სიტყვას. პოეზიისა და პოეზიის მოყვარულო, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია დღეს თქვენთან ერთად ამ ღონისძიებაზე ყოფნა და ვფიქრობ ერთად შევქმნით იმ ემოციას, რომელსაც ვერ რა თქმა უნდა საღამოდან. მე დავიწყებ ბატონ დავითის შემოქმედების თარგმანზე საუბარს ძალიან მცირე და თავსად მოგაბეზრეთ აკადემიური მშელობით, იმიტომ რომ ფორმატი ამას არ ითვალისწინებს, მაგრამ ჩემს პატარა ემოციასაც აქვე გაგიზიარებ. როდესაც დავიწყე ბატონ დავითის შემოქმედების კითხვა, ისე შემიძლია თითქოს ისეთი მარტივი, უჭვირვალე სიტყვებით შექმნილ სტრიქონებში და საოცრად ისეთი დიდი ფილოსოფია და მე როგორც მკითხველს უცვლელად გეტყვით, რომ მივიდა ისეთი გაცდა თითქოს პერსონალურად ჩემზე არის მოკიდული აი ეს ჩემი ემოციები, განცდები, ყველაფერი წავიკითხე, ამოვიკითხე ბატონ დავითის აი ამ განსაკუთრებით აი მინიმალისტურ მინიმუმში. დიახ და სიმართლე რომ გითხრათ, ისე შემიძლია კარგი გაგებთ რა თან გამოვალე ლაბირინთად იქცა მისი ეს ნაწარმოებები და ზოგჯერ დილემის წინაშე ვსწავლობდი, რომ როგორ შეიძლებია ამ კონკრეტულ პატარ-პატარა პასაჟების გადატანას და აი ეგეთ მოემუშველიე, როგორც დაგვრით არ მოგაწევთ თავს ესეთი ხანგრძლივი საუბრით, თუმცა მინდა რომ გაგიზიაროთ რამდენიმე პასაჟი, რომელიც ცოტა არ იყოს დამაფიქრებელი, შემაფიქრებელი. პირველი ეს შეიძლება ვუწოდოთ ემოციური ეკვივალენტობის ძიება. როდესაც ვთარგმნიდი ბატონ დავითის დედისადმი მიძღვნილ გენიალურ სტრიქონებს, მართლა შეიძლება თქვას, ჩემი უძილო ღამეებიდან შენს მარადიულ ძილამდე რამდენი გრძელი ზამთარია დედა. ის ინგლისურში ეს ჟღერადობა ასე აისახა: From my sleepless nights to your eternal sleep, how many long winters lie between mother. აქ ორი ენა ერთმანეთს შეხვდა არა უბრალოდ სიტყვებით, არამედ უნივერსალური ადამიანური ტკივილითა და სიძულით. საბოლოო აკორდი ბუდა, როგორც ინგლისურში ასევე გადავიდა mother, ორივე კულტურაში თანაბარი სიმძაფრით აღწევს გულის სიღრმემდე დაღეცნობით. მეორე პასაჟი ეს არის ვერაული, ბუნებრივია, ხვდებს მეტაფორულ ტრანსფორმაციებს და ფრაზაში მხრებით ვიჭერ სიტყვების გვალს. ჩემს წინაშე გაჩნდა დილემა, როგორ გადამეტანა ზმნა ვიჭერ. უბრალოდ სინონიმი ინგლისურში რომ გადამეტანა ძალიან მშრალი, ვცნობდი რომ ძალიან მშრალი თარგმანი გამოდიოდა, ამიტომ არჩევანი შევაჩერე სიტყვაზე ბრეის, რომელიც პოლისემატიკური სიტყვაა, ერთის მომზადებას დარტყმისთვის, სიტყვისთვის ნიშნავს და მეორეს მხრივ გამაგრებას და წინააღმდეგობის გაწევას და სწორედ რომ არჩევანი ამ სიტყვაზე შევაჩერე და I brace my shoulders for the avalanche of words. ამით თითქოს უმნიშვნელო ცვლილებით პოეტის პოზიცია პასიური მიმღებიდან აქტიურ ბრძოლის სურვილია შემოქმედა გარდაიქმნა. და მესამე, ბუნებრივია, ქართული ენა არის ძალიან მდიდარი და ყოველთვის არ ხდება შესაძლებლობა, არ უჩნდება შესაძლებლობა თარგმნოს, სწორედ სიმძაფრით, ემოციური დატვირთვით გადაიტანოს ქართულ ენაში სარქმელი და ერთი ასეთი მეც შეხვდა გენიალურ მოთხრობაში მაქუა, რომელიც მე მინიმერთან ერთად ერთი მოთხრობაც გავფერდი და ვთარგმნე. აი ეს არის ბაქურა, რომელსაც უკვე წიგნში ნახავ თარგმანებსაც. აი ამ მოთხრობაში ვხვდებით წმინდა ქართულ ემოციურ ფორმულას. ბაბუ, შევიჭირი მე, ბაბუ, არ მომკლა. როგორ უნდა გადაიტანო სხვა კულტურაში შევიჭირი, რომელიც არის მემკვიდრე სიყვარულის და თავდაცვის უძველესი და უძვირფასესი ფორმულა. და ამიტომ მოძულებული ვიყავი, რომ მივემართა პრაგმატულ ეკვივალენტობას და გადავიტანე grandpa, I beg you. დიახ, ფუნქცია შენარჩუნდა, შინაარსი არ დაგროვა, მაგრამ ის უნიკალური კულტურული სიღრმე, რაც მხოლოდ ეს ენას ახასიათებს, გარკვეულწილად დაიკარგა და ეს არის ქართველის მუდმივი სევდა გასაჭირი და დილემა ყოველთვის. ქართული ტექსტის თარგმნა არასოდეს არაა მექანიკური სამუშაო. ეს არის მეტაფორულად რომ ვთქვათ, რისკით სავსე სიარული ორ სამყაროს შორის გაგებულ ხიდზე და მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი გერითმა ეფექტმა თუ ეროვნულმა კონოტაციამ თარგმანში ტრანსფორმაცია განიცადა, მე მგონია, რომ მაინც ბატონ დავით შემოქმედების მთავარი ფილოსოფიური სიღრმე, ეგზისტენციალური კითხვები და ადამიანური სიძიადე ინგლისურენოვან ვერსიაში შემიცადე, რომ ყოველ შემთხვევაში უცვლელად გადამიტანა. ქალბატონმა ნინომ გვაბზანა, მაგრამ მე მაინც გავიმეორებ კიდევ იმ დიდებულ სიტყვებს, რომელიც ბატონ დავითის მთავარი, როგორც შემოქმედის მთავარი მისია არის. მე ბედნიერი ვიქნები თუ 100 წლის შემდეგ ჩემი ერთი წიგნი, თუნდაც ერთი ლექსი მაინც დარჩება, რომელსაც ამ სამყაროში ჩემი საკუთარი ფერი, ჩემი ხმა ერქმევა. თუ კი ამ წიგნით და ჩემი თარგმანით ბატონ დავითის ამ უნიკალურ ხმას მივეცი შესაძლებლობა, რომ გაჟღერდეს სხვა ენაზე, სხვა კულტურაში და შეეხოს სხვენოვანი მკითხვების გულს, მე ჩავთვლი, რომ თარგმნელის მისია მეტნაკლებად შესრულებულია. მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონ მანანას. მე მახსენდება ქალბატონი ანა კალანდაძის ჩანაწერი ერთ-ერთ ყრილობაზე, ვიღაცამ თქვა საკავშირო ყრილობაზე, რომ თარგმანი სისხლის გადასხმასა გავს, სისხლი ერთი ჯგუფისა უნდა იყოს. ეხლა მე არ ვიცი როგორ იაფასებენ სისხლის ჯგუფებს, მაგრამ არა ვარ ინგლისურის მოინგლისურე, მაგრამ მე მჯერა ქალბატონი მანანას და მადლობა მას ესეთ საინტერესო საუბრისთვის. ქალბატონმა მანანამ ერთი გადათხოვა მინდა პატარა გავაკეთო. დედისადმი მიძღვნილი ლექსი აცენა და მე მინდა დავითის ბუნების, ხასიათისა და ადამიანური გზნობების მაგალითად მოვიყვანო ერთი საინტერესო შემთხვევა. მე მომეცა შესაძლებლობა წავსულიყავ გურიაში დავითთან ერთად შემოქმედში, იუბილე გადავიხადე ოზურგეთში და შემოქმედი ნაკები სოფელია მოგეხსენებათ საქართველოში ერთ-ერთი არ მენახა. და პირველად როცა დავითი იგურთან იქნა, პირველად ავედით სასაფლაოზე, მიმიყვანა მშობლების საფლავთან, ჯერ ვნახე მშობლების საფლავს, პატივი მივაგეთ და შემდეგ ჩავედით და შევედით სახლში. და სულ მახსენდება ხოლმე ერთი პატარა მინიმ აქვს დავითს დედის საფლავზე ამოსულო ყვავილო ნიავზე რომ ირხევი დედის სუფქა მგონი ხარ და დედის საფლავთან როცა ვარ ხოლმე ყოველთვის ეს ნიავი ყველა დედის საფლავზეა, ალბათ და ნიავის სუფქას ყველა. მადლობა დავით აი ამ ლამაზი ცნობისთვის, ამ ლამაზი ლექსისთვის. ჩვენი კრებულის, თელაური კრებულის ერთ-ერთი ავტორი გახლავთ მამა ილია ჩიკვაიძე. მამა ილია თელაველი იზრდება თელავის უნივერსიტეტის წარმომადგენელი, ის ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ჩვენი კოლეგა და ახლა მოგეხსენება ძალიან დიდ საქმეს შეუდგა, ის არის მსახური ქართული ეკლესიისა, ამაილიანი ხო? ერთ-ერთი იმ მათგანი არის, ვინც ხელოვნურ ღონისძიებებში ვისაც მიუღია მონაწილეობა და წადია ამ კრებულში. ანუ იმ პროექტში, ძველ პროექტში კლასიკოსთან გაკვეთილები რო ქვია და ახალ პროექტსაც იწყებს და მე ვთხოვ ქალბატონ ნინოს ორევდე სიტყვით. რომ არ დავღლებ დარბაზს 3-5 წუთით, მე მინდა ვთხოვო ქალბატონ თინანო იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად ახალი ხედვა, ახალი სიტყვა მეთქი ვერ ვიტყვი, მაგრამ ყველა ვითარებაში აი ეს იდეა, როდესაც წარმოიშვა, შესაბამისად უნდა შეერჩეულიყო ადამიანი, რომელიც ამ იდეაში პირველის, ასე ვთქვათ, აი ამ პირველ გამკლალავის, ასე ვთქვათ, მისია შეასრულებდა. არჩევანი, რა თქმა უნდა, ბატონ დავითზე შეჩერდა და მე როცა მითხრეს, რომ ამ თაობაზე პროექტში მონაწილეობა მიმეღო, სიმართლე გითხრათ, რომ ძალიან შევწუხდი, იმიტომ რომ თვლიდი, რომ არ ვიყავი მისალტა იმისთვის. მე გახლავართ თეორეტიკოსი ლიტერატურის თეორიის სპეციალობით, ასევე ხარისხი ამ სპეციალობაში მაქვს, ამიტომ ვთვლიდი, რომ კრიტიკაში ჩემი, ასე ვთქვათ, უნარები გაცილებით შეუსაბამო იქნებოდა იმასთან მიმართებით, რაც უნდა იდეაში ყოფილიყო საზოგადოების წინაშე განსახილველად გამოტანილი. მინდა გითხრათ, რომ ისე გამიტაცა მუშაობა და საქმე ეხებოდა არა პოეზიას, რომელიც ძალიან მინდოდა რომ ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ჩემი შრომის საფუძველი. არამედ მოხდა ისე, რომ წიგნი, რომლის თაობაზეც აქ იყო საუბარი, დიალოგების წიგნი, ბატონ გიორგი გოგოლაშვილსა და დავით შემოქმედებელს შორის განხილული ყოფილიყო უფრო საფუძვლიანად. უფრო საფუძვლიანად, იმიტომ რომ ეს სწორედ თეორეტიკოსის საქმე იყო. მე არ ფიქრობ, რომ ეხლა ტელეფონებზე საუბრის დროა, ალბათ. არის. ძალიან ხო. და ის რაც გამოვიდა. მე გირჩევთ, რომ ეს დიალოგი არაერთხელ იყოს წაკითხული ყველა ლიტერატუროსწავლის მხრიდან, იმიტომ რომ აქ დაწყებული კამათი დღევანდელობაზე, არა მხოლოდ სოციალურ საკითხებზე, კულტუროლოგიურ საკითხებზე, ხელოვნებაზე, მეცნიერების როლზე, მეცნიერების, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებაზე იმასთან, რაც ხდება და როგორც ხდება. იმ კითხვებზე, რომელსაც პასუხები არ ქონდა, ან რომლის თაობაზე პასუხები სრულიად ახალ სივრცეში გადადიოდა საკუთარი, ასე ვთქვათ, მესწარმოსაჩენად. ეს ყველაფერი გაიაზრეთ. იმიტომ რომ ეს წიგნი კიდევ და კიდევ გახდება თვითონ პროექტის წიგნზე მაქვს საუბარი და არა მხოლოდ აი ამ წიგნზე ეპოქა და ეს ამ წერალი. არამედ თვითონ ამ პროექტზე მაქვს საუბარი, გახდება ის სანიშნე, რომელსაც უნდა გაყვეს ნებისმიერი სტუდენტი მხოლოდ არა, მეცნიერი, რომელიც გადაწყვეტს ამ თემებზე მუშაობას. და თემებზე მუშაობისათვის მე შევარჩიე ძალიან ნეიტრალური პოზიცია, ეს იყო ტექსტი, კითხველი და მკითხველის ნაცვლად მინდოდა წამკითხველი, ავტორი ტექსტი და კითხველი, ანუ წამკითხველი. ეს გახლავთ ის ტრიადა, რომლის გარეშე არ არსებობს სამყარო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ სამყარო სჭირდება დამკვირვებელი და ამ დამკვირვებლის ამპლუაში მწერალი ცალკე, ენათმეცნიერი ცალკე და ადამიანი, რომელიც ამათ პაექობას უყურებს ცალკე მკითხველი, ძალიან საინტერესო რაკურსად მეჩვენა. შეიძლება ვიღაცამ რაღაც კრიტიკული წინადადებები თავის თავში კითხვები წარმოიშვას, ეს ძალიან კარგი იქნება. შეიძლება პირდაპირ მიიღოთ, რაც მისაღებია, შეიძლება უარყოთ მთლიანად ამ პროექტის ის ნაწილი, რომელზეც მე ვიმუშავე, ან თვითონ წიგნის გარკვეული დეტალები, მაგრამ ფაქტი ერთია, ეს არის ახალი სიტყვა, ეს არის ძალიან გავედური სიტყვა და ეს არის ის, რაც ნამდვილად დარჩება ყველა ამ თემასთან მიმართებით ინტერესით დახუნძულ ადამიანს ზამკვლევად. დიდი მადლობა რომ მომისმინეთ. თავით შემოქმედებს ხო ერთი ლექსი დამიკითხო ცოტა. პოეზია დააბრუნოს დარბაზში უფრო მეტად. არა. დიდი მადლობა ყველას, ვინც დღევანდელ ამ ათასიან არეულ ყოფაში გამონახეთ დრო და მოგზანდით ქართულ პოეზიასთან, ჩემთან და ძვირფას ხელაველ მეცნიერებთან შესახვედრად. მახსოვს პატარა ბიჭი ვიყავი, მეზობელს ნადი ყავდა და შენებლებმა დააგვიანეს მასალის მოტანა და საშინელ წვიმას აპირებდა. აი რაღაცა ისეთი მდგომარეობა იყო, ყველა შეშფოთებულია, დააგვიან იქეთ აქეთ და ვგავარ ასე პატარა 10-12 წლის ბიჭი და ვხედავ რომ ჩამოიანა მაღალმა კაცმა. შეხედა, მიხვდა რაში იყო საქმე, შებრუნდა ზემოთ შემოქმედის ტაძრისკენ, რომელიც თავზე ადგას გედივით რაღაცაში ასრული ფრიგებით და ილოცა ღმერთო ამაღამ კარგი დარი მოიყვანეო. და მართლაც არ გასულეთ ნახევარსაათი 40 რომ გადაიკარე და ცაზე ვასწრები გამაჩნდა. კიდევ ბიჭი ასე გაოცებული რა მოხდა. არ ვიცი ახლაც არ ვიცი სიზმარი იყო, ხილვა იყო, მაგრამ მახსოვს რომ ჩემ ბავშვობაში მოხდა და მიდიოდა ეს მაღალი კაცი თითქოს ტაძარი მიქონდა მხრებით. და იმის მერე სულ ვფიქრობ, რომ ადამიანი სხვაზე ფიქრია. მხოლოდ იმ ადამიანმა დამანახა მე კრედო რაც არის. ახლა მე წავიკითხავ ერთ ლექსს. ეს გახლავთ დიდებული მოძღვარის უბრალოების მწვერვალის ალბათ ჩემი სულიერი მამის მიტროპოლიტ თადეოს იორომაშვილისადმი მიძღვნილ ლექსს ახსარებ. რას მეტყვი მამაო, ვერ დავასრულე წუთი სოფელთან ჩემი წამწალი, გეზი აუცდა ამ გზებს საუღლეს, ჯიბში მყავს, ჯიბში ბედი არ თვალი, რაც ვიცოდვილე, წრიალებს სულში, სულ ამიწეწა ფიქრის სამანი, ვერ ჩავდგე ნერგი ზე სიყვარულში, ვერ ვამზევრე ია სამანი, მამა, იქნება ეს გზაც ნისლია და მირაში დავალ ცეცები. სათლების შუგზე ლურჯი ბიბლია თითქოს ცის შემთვარ სამოს ვეხები. გზეს ეცას კრთალის სხივით ლამბავდა, სუხდნენ ქარები ნელი თუ მალი და თავშვე მედო უფლის ლაბადა მიწა მზის თბილი თავსას ხუმალი. დავდივარ ასე სულის ხსნისათვის სიტყვების ზვავის დამატდა თეში და ერთი ციდა შტრიხობისათვის რამდენი ღამე ჩამადნა ხელში ხანდახან თითქოს სივრცე მანძილი წამში ჩემ თვალწინ უხმოდ დამთავრდა რას მეტყვი მამა როცა დაღლილი სულს ძლივს ვიბრუნებ დედის საფლავთან. გახიდული ვარ ცხოვრების ჯვარზე ხორცით ვცოდებ და ლეხსით მარხულობ ჩემი ხმა ჩიტსაც არ ესმის გზაზე მაშ შტრიქონ ხილვებს რისთვის ვნახულობ ახლა ცრემლ ყინულ ბილიკზე დავა ვით სხივი ბინდში ნაფენ ფთალები და გზას ცისკრისკენ მიკვალავს მამა იესოს თბილი ნატეხ თვალები. პოეტ დავით შემოქმედელს კიდე გავაჯიბრო მწერალი პროზაიკოსი დავით შემოქმედელი და დავით შემოქმედელის პროზის შესახებ მინდა ბატონ კობა ზურწუმიას ისაუბროს. ამ პროექტში ბატონი კობა მონაწილეობს როგორც ერთ-ერთი ავტორი. მე თავს არ შეგაწევი ვხედავ გადაგელი ხარ. მე ზოგადად სიტყვის შესახებ რომ ეს არის საშუალო საქმე. ყველანი საქართველოს რუსთაველის საზოგადოება და ეს პირველი წიგნი არის ერთგვარი ცდა იმისა, თუ როგორ შევძლებთ ჩვენ მომავალში ფიქრს. ბატონმა დავითმა ეხლა ბრძანა ასეთი რამ, რომ როცა ამის შესახებ კითხულობდა ლექს, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სხვათა ფიქრს, სხვაზე ფიქრს. აი დღევანდელობას სწორედ ეს აკლია სხვაზე ფიქრი. და როდესაც მე აი აქ ჩემი ერთი წერილი გახლავთ სამშობლოს განსახოვნება დავითის პოეზიაში შემოქმედების და სამშობლოს თემა ეს ყველასათვის ნაცნობი არის. და აქ ცოტა საბეჭდრო წერილი დაწერაც არ არის ადვილი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი აფარებს ამ პატრიოტიზმ თავს, როგორც მწერალი, ისე მთელი და მე მაინტერესებდა ძირითადად აი რა სიახლით გვესაუბრება ბატონი დავითი ჩვენ სამშობლოზე, მის პოეზიაში. იმიტომ რომ ეს ძალიან ისეთი გზაწვილია, გავლა არ არის მარტივი და თანამედროვე კონტექსტში რას ვეუბნება. ამიტომ ეტყვის ახლა მე ძალიან შორს დგას ჩემი აზროვნება, ბოლოს ასე ვთქვათ, მანიფესტზე, რომ პოეტმა ასე უნდა წეროს. ვისაც უნდა წეროს ბოლო. მაგრამ აქედან განსხვავება არის აბსოლუტურად ბატონი დავითის შემოქმედებაში და რა მაქვს ხედველობაში. არის ასეთი დიდი მეცნიერი პეტრუშევსკი, რომელიც ფერზე აკეთებს აქცენტირებას. პოეზიაში ფერს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ფერსო მაშინ აქვს მნიშვნელობა, თუ შინაარსს ატარებს. და რო გადავხედე მის ერთტომეულს სიტყვასა და საგანსა და სიტყვებს შორის, ყვითელი ფერი სჭარბობს. მე ახლა არ დავიწყებ ამ ყვითელი ფერზე სიმბოლურ საუბრს. მე არ შევუდგები იმას, რომ რატომ არის ეს ყვითელი ფერი და როგორ მიდის ეს ყვითელი ფერი სნეულებისკენ. ამ ფერს აღრევას რა დაძლევს და ეს ფერი როგორ გადავიყვანო ბედნიერებაში. აი ამ კუთხით მიდის ეს მისი პოეზია და როგორ დავძებნი, ან რა არის ბედნიერება. შეიძლება ძალიან ლაკონური პასუხია, მაგრამ მე ძალიან მომწონს. წინმარე მხატვრის საკეა. შინმყოფლობა. შინმყოფლობა რა ერთად ვიყოთ ოჯახის წევრები, ნუ რას უკაცა. წინმარეთაა განზოგადებული ეს სახე და როგორ უნდა ვიყო მას. ამიტომ მისთვის ბედნიერება ეს არ არის. აი რაღაც პასუხი გაეცის ერთ მნიშვნელად რა ის. ბედნიერება არის დაუსრულებელი სწრაფვა ბედნიერებისაკენ. და ბედნიერების გზაზე მას შემოაქვს სხვადასხვა ფერი და ეს ყვითელი ფერი ძალიან ისეთი დასაძლებია ცხოვრებაში. იმიტომ რომ ეს არის წარმატების ფერი, ეს არის სიკვდილის ფერი, ეს არის ავადმყოფობის ფერი. აი სვანებს აქვს გამოტყვა რა, ყიჟე. სნეულებას ნიშნავს, ხო? და აი ეს ფერია დასაძლებელი. ეს ფერი არის ეს საქართველოს თანამედროვე კონტექსტში. და შემოდის ლექსი წინვალე ტაო. და მე ნურავი მოიწვის იმას, რომ შეიძლება მე ცოტა მიკერძოებულად ჩამithვალოთ ეს აზრი, მე მას მუხრან მაჭავარიანის საბაზგველი დავაყენებ. დავაყენებდი იმიტომ, აბა ნახეთ სახეები და იმ სახეებთან პარალელობა. და მე ვთხოვდი ბატონ დავითს ეს ლექსი წამიკითხოს. აუცილებლად. იმიტომ რომ აქ სათოფურეში მამულის დანახვა. აქ შვილში თვალებში აღეკლი რითხვია, ზედაზეზე წაკიდებული ცეცხლი, საოცარ მხატვრულ საქმეს ქმნის მთლიანობაში და რომ არ გამიგდებდეს საუბარი ერთ სიტყვას ვიტყოდი მხოლოდ, აი ამ კუთხითაა შესასწავლი ბატონი დავითის პოეზია. იმიტომ რომ ლიტერატურა უწინარესად და მით უმეტეს პოეზია არის მხატვრული აზროვნება, როგორც ბატონი რევაზ სირაძე იტყოდა, მხატვრული სახეებია. ამის კვალობაზე უნდა მივიდეთ ჩვენ ტექსტთან და იქ რაღაცები ძებნა დანარჩენია ვერ გახსოვთ. ნუ ეს ჩემი აზრი არ გახლავთ, არის ასეთი მართლაც ასე არის, რომ ყველა კითხულობს, ყველას აქვს აზრი. არა უნდა უკაცრავად. შენ როგორ მიაგები მხატვრულ სახეს, შენ რამდენად შეგიძლია აი ამის ამ მთლიანობაში წამოჭრა. ეს ერთად ყოფილობა მხატვრულ სახეთან. აი ამ კუთხით არის საძებარი მომავალში დავით შემოქმედებითი პოეზია. დიდი მადლობა მას ასეთი შესანიშნავი პოეზიისთვის, დიდი მადლობა თელავის უნივერსიტეტის რუსთაველის საზოგადოებას ამ პროექტისათვის. ყველა თქვენთანაც ვინც ბრძანდებით. დიდი მადლობა. წარმატებები ბატონო დავით. მუხრან მაჭავარიანს აქვს ერთგან ნათქვამი, რომ ნიჭის საზომი წერტილია, არ უნდა გაგვექცეს წერტილი, სად, როდის და როგორ უნდა დავსვათ წერტილი. მაგრამ სანამ წერტილს დავსვამ დღევანდელი საღამოსა, სანამ დაპირებულს მოვისმენთ, მე მინდა ვთხოვო თელავის უნივერსიტეტის პრორექტორს, პროფესორ ნუნუ გელდიაშვილს ორიოდე სიტყვა თქვას. აი იმ უნივერსიტეტისა, სადაც ეს პროექტი დაიბადა და სადაც ის დიდი პროექტი გრძელდება, რომელსაც კლასიკოსთა გაკვეთილები ქვია. ტრადიცია გრძელდება და გთხოვთ ქალბატონო ნუნუ, ჩვენი კოლეგა პროფესორი ნუნუ გელდიაშვილი. მოგესალმებით, მე მინდა ამაყივა ძალიან აღვსილი ემოციებით, ალბათ როგორც თქვენ ყველანი და გამორჩეულად როგორც უნივერსიტეტის წარმომადგენელი, არა მხოლოდ კოლეგა ჩემი მეგობრების, არამედ როგორც ადმინისტრაციის წარმომადგენელი და რატომ გამორჩეულად. აი ეს ერთი პროექტი, რომელიც 30 წელზე მეტია გრძელდება და უკვე 31 კლასიკოსთა გაკვეთილები ჩატარდება 3 ივლისს თელავში. ანალოგი არა აქვს ამ ღონისძიებებს და ამ ტიპის პროექტს ბატონმა გოგიმ აღნიშნა და კიდევ უფრო მეტად ამაღლება, როდესაც აი დაფუძნდება, მე უკვე ვიტყვი, კიდევ ერთი ინოვაციური პროექტი, ისე თანამედროვე მწერლების შემოქმედებითი პორტრეტის გამსახველი პროექტი და იმედი მაქვს, რომ კიდევ შემდეგი თაობა 30 წლის მერეც აი ასე სადმე თავს მოიწონებ და სიამაყით აღნიშნავთ, რომ აი ამ მშვენიერი პროექტის იდეა მომდინარეობს თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან. კი, თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტი უამრავი საინტერესო პროექტით გამოირჩევა, მაგრამ გამორჩეულად ჰუმანიტარული მიმართულება გაფუძნულია ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებებით. ჩვენ ალბათ სხვა უფლებაც არა გვაქვს, იმიტომ რომ ასე იყალთოს და გრემის აკადემიების ალავაზე აი ესე დაფუძნებული, დაშენებული უნივერსიტეტი იმ თავიდან ჰუმანიტარული მიმართულების მეცნიერებებით გამოირჩევა და ჩვენ მეც ქალბატონ ნინოსაც, ქალბატონ შორენასაც, მანანასაც აი ეს მემკვიდრეობა გადმოგვეცა ჩვენი უფროსი კოლეგებისადმი. ისე გავიზარდეთ მათ გვერდით, რომ ჩვენ სხვა უფლებაც არა გვაქვს, რომ აი ეს გზა არ გავაგრძელოთ წარმატებით. ქალბატონ ნინოს ეს იდეა აწუხებს უკვე რამდენიმე წელია, ეს დღეს არ დაწყებულა და უცბად არ შექმნილა და არ ჩამოყალიბებულა, მაგრამ თქვენ მოიხარშე ეს იდეა და აი გასული წლიდან უკვე ხორცი შევასწრე და დაიძრა საქმე. მადლობა თითოეულ ავტორს, რომელიც შემოეხიდა ამ პირველ წიგნს და იქცა ავტორად, ფაქტობრივად აი ამ პირველი წიგნის. მადლობა გალობ ნინოს მინეისთვის, რომ რატომღაც ძალიან კარგ გაამართლა, რომ პირველი წიგნი მიეძღვნა სწორედაც ბატონ დავით შემოქმედელს და იმედია მხარდამჭერადაც იქცევა რუსთაველის საზოგადოება აი ამ პროექტის ღირსეულ გაგრძელებლად და ყოველდღე დაიდება უფრო და უფრო კარგი პროდუქტი, ეს იქნება მონოგრაფი, სახელმძღვანელოს თუ აი ესეთი კრებულის სახით, რომელიმე თანამედროვე მწერლის შემოქმედებისადმი მიძღვნილი. მადლობა კიდევ ერთხელ და მე არ შემიძლია სულ წინადადებით არ აღვნიშნო დღევანდელი ჩვენი ადრესატის ბატონ დავით შემოქმედელის მიმართ აი რამემა და ასეთი აზრი, მეც ახლა როგორც ენათმეცნიერს, ხშირად ვამბობ კითხვას, როცა მწერლის შემოქმედებას ვსწავლობ. რას აძლევს ენა მწერალს და რას აძლევს მწერალი ენასო. და აი ამ წარმოდგენილი მოხსენებები ამ წიგნში ალბათ ნათელყოფს, რომ ენამ, რა თქმა უნდა, ქართულმა ენამ ასეთი მდიდარი საბადოთი არსებულმა ძალიან ბევრი შესაძლებლობა მისცა ბატონ დავითს, ის ენობრივი შესაძლებლობები გამოეყენებინა მრავალფეროვნად და როგორც მწერალმა ბატონმა დავითმაც ძალიან ბევრი რამ მისცა თავად ენას, იმიტომ რომ აი ამ უხვი ფერადოვანი ენობრივი შესაძლებლობებიდან შექმნა ხატული შემოქმედებითი ისეთი ნიმუშები, რომელიც ეჭვიც არ მეპარება, გაუძლებს წლებს, დროს და თავის სიტყვა-სიტყვის შემდგომი თაობებისთვისაც. და მე დავიჯერე, აღმომიკითხე და მთლიანად დავიჯერე აბსოლუტურად, რომ რომელი ავტორის წერდა არ მახსოვს ნინო, პოეზიასაც შეუძლია შეცვალოს სამყაროო და გამოხმაურება ისიც, რომ სწორედაც ხელოვნებამ უნდა ასახოს სინამდვილეც, რეალობაც და თქვენი შემოქმედება ბატონო დავით არის სწორედაც ამის დასტური, ილოცავთ დღევანდელ დღეს და თუ ჩვენ ცოტათი მაინც ეს იქნებოდა თარგმანი აი ეს სტატიები თუ ეს საღამო რაღაც ცოტა გაგიხალისეთ, რაღაც გაგამხნევეთ, გაგილოცეთ გზა და კიდევ უამრავი კარგი შეიქნება ალბათ თქვენ მიერ მომავალში. ჩვენ ბედნიერები ვიქნებით და კიდევ ერთხელ აი ესეთი ამაღლი დაუბრუნდებით ჩვენს თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში და როგორც ადმინისტრაცია მთლიანად მხარს დაუჭერთ ამ პროექტის გაგრძელებას. დიდი მადლობა. გაგლოცავთ და ჩვენ სტადია მადლობას ვუხდით თელავის უნივერსიტეტს, რომელმაც ეს საღამო გვაჩუქა ამ პროექტის ავტორსა და ამ პროექტის განმახორციელებლებს. ეხლა ისევ პოეზია, სხვათა შორის ერთხელ თქვი, როცა დავით შემოქმედელის ლექსები წავიკითხე თავის დროზე, რომ არის ფრაზები, რომელიც მუდმივად და ხშირად უნდა ვიმეორო. არის ფრაზები, რომელიც სახელმძღვანელოებში უნდა შევიტანოთ და ასეთ ფრაზად ვამბობ, ვთქვათ, ხმალს რომ ჩააგებ, იქნებ მაშინ კვდები ქართველო. ეს ის ფრაზაა, რომელიც სკოლის სახელმძღვანელოებში უნდა ისწავლებოდეს და ეს ერთ-ერთი ლექსიდან არის. ხმალს რომ ჩავაგებ, მაშინ მოკვდები, მაშინ დავიღუპები. ბატონო დავით, ხო? შევაჯამოთ დღევანდელი საღამო თქვენი ლექსები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ძვირფასებო, რომ დღეს ჩემ გვერდით ხართ, კენედი გრანელი წერდა, რომ სურვილი მაქვს ვასრულებთ ამ ცხოვრობდე და იქიდან ვგზავნიდე წერილებს ჩემთვის საყვარელ ადამიანებს. ხანდახან როცა მეკითხებიან რატომ წერ, ალბათ იმიტომ რომ მეც მინდა ჩემი ხმა მივაწვდინო ამ აფორიაქებული და აწრიალებული სამყაროს გვირგვინის ადამიანს. დღევანდელ ზნეობა მოტოვული და სულიერება დაცლილი მსოფლიოში და სამწუხაროდ ჩვენ სამშობლოშიც პოეზია ალბათ არის ის ბალახი, რომელსაც შეუძლია ადამიანში ადამიანი გადაარჩინოს. როგორც ფოლკნერმა ბრძანა, ნობელის პრემია რომ მიიღო, რომ ლიტერატურის მისია არის, რომ შეეწიოს, გვერდში დაუდგეს და გადაარჩინოს ადამიანს. ახლა წავკითხავთ ლექს პოეტი. წყარები ცრემლის მძივებად თოვდა, რითმების ღრიე ღარში დამკლავი, ლექსი ზოგისთვის ძეგლი იყო და ზოგისთვის საძმო მცირე საფლავი. მე კი რას ნება მიტყდა შარზე, სიტყვებით ჯვარცმას რომ ვერ ვეხსნები დიდ ბატონები ცრუ კანკამაზე დავდივარ ჩემი დარდი ლექსები. სტრიქონის შუბი მეპყრა საომრად, ფარას რომ ფარად იფარებს წემსი, წევლა იყო თუ უფლის დალოცვა, სულში რომ ჩადნა პირველი ლექსი, ჩამოისამხრეს ნისლებმა ახლო, როცა ცანას პირველ სტრიქონს ყარავდი და ლეგაქულა ლექსა მოსახლო, მეტაფორების მედგა ყარავი, ბავშვმაც ვიცოდი, სისს რამ გომია, პარნასის კართან, ღვთით ასატანი რომ, პოეზიაც თურმე ომია, დიდგორის დარა გადასატანი. ბრავო! უფალსმა რამაზმა ბრძანა, რომ წავიკითხო ლექსი ტავოზე, რუსთაველის საზოგადოების დელეგაცია, ბატონი მოგბრძანდება და ამ დარბაზში არიან, ჩვენ პროფესორები, სახელმწიფო მეცნიერები, მწერლები, კომპოზიტორები და რეჟისორები გახდით ტაუკლარდეთში, გადავიღეთ დოკუმენტური ფილმი შეუბატონო და აი ამ ფილმმა გაიმარჯვა მსოფლიო საერთაშორისო დოკუმენტალურ დიდ ფესტივალზე და იქ დავწერე ერთი უძილო ღამის არის ეს ლექსი, რომელსაც დიდებულად კითხულობ ზურაბ ცილაძე, მაგრამ ტექნიკური გამომართლობა იყო და შევეცდები მე წავიკითხო. ტაო ტაო წრემლები სულში გაწვიმდა, ტაძრებია თუ სანთელი ზეცის, აქ უსასრულო დუმილი მინდა მაგლოვებ ჩაშლილ თაღებთან ჩემთვის. მე აქ წარსულმა შემომაკიულა, ჩატრში ჩამალულ წრემლებს მალავდი, მოეძინის ხმით აყიულდა დილა, სისხლო ელვისფრა როგორ აავდი, პაპის ზვლის გვერდით რა დამაძინებს, გაძიძებული თუ მეგულები, ნუ თუ გარდასულ შენს ლამაზ შვილებს, არ ერქვა შენთვის ნაირი ღულები, სამშობლო ელდა, იუდას ვერცხლი, მამულს ცხელ სისხლით ვიწერ მაჯაზე, წუხელ ზედაზემს ეკიდა ცეცხლი, დაჭრილი მთვარე ეგდო არაგუზე, აქ ყოველ გოჭზე ვაბიჯებ სისხლში, სამშობლო კლავენ, შეშლილი ყვირი, ეს ქართლის სისხლებს ჩეხავენ მისში თუ ტავოს მიწას, უნებას ტირის, ოდები, სიცოცხლე ვეღარ ელვარებს, ვერც დაგიცავი, ვერც დაგიცომე. წრემლით კიდია ბებენ მწვერვალებს გაფითრებული დროშა იბერის, სულზე სიმწარე, ისრით მეხება, პონტოს ვილთის ქვეშ ელავს ხედები, დიდ ნენეს კერის კვამლი მეცხება, წამში 1000 წლით გიბერდები, აქ სისხლით არის ნამული, გულიდან ციხე გუჟრებს მთხეული, სათოფურებში მოჩანს მამული ვი, ნაისრალი უფლის სხეული, ვეცემი შენს თბილ ფრესკებთან რიდით, მე დედომკვდარი ქართველი ვქვია და ჩემი შვილის თვალებშიც კივის საქართველოსთვის ნასრული ტყვია. ბრავო! ისადმი ჩემი და რომელიც ცხოვრობს სოფელში, იქ ჩვენს საყლავებს უვლის და მის ძმას კიდევ პატრონობს და ახლაც რომ მოვდიოდი გზაში დამირეკა, ტყუით იყავი, რაიმე არ შეგეშალოს. უფროსი და წავკითხავ ლექსს მისადმი. ისადმი ეზოს აკლია ჩვენი ბავშვობა განგების ნებით გადაგაგული. ფიშტო დაცლილი ქორწილ მაყრობა და კრიმანჭულის სხვენზე გაკრული. ეხმევათ ხმელებს დოლბანდი ბინდი, კანდელ წანდილით ჩათავდა მარხვა და ნესტიანი ჭლექი ამინდი სახსარში დახრა ბოსტის მახრა, სამოსა შაშვი შავმარ მაშები, კედლის კალენდრის დუმი დარდები, შემოსეული ყიზილბაშები, ეზოს ახჩობენ ეკალბარდები, საფლავი ბალახამოშლილობა, გათვალულია ბედი ართვალით, საკურთხ ნაკურთხი დედა შვილობა და დაკემსილი ღამე სათვალით, სამი ნაბზარი, სამი ჭრილობა, ეს გულიც სამი ცივსაფლავია, ამ ვარამცრამთა შემოჭრილობას, ამ სულთა გლეჯას და რა ქვია, სწუხან თელები დათალხულ ჩალმით, ან წლებთან მწარედ ხარ მოწყენილი და წამიწერე თეთნისლებს წალმით. მოსაკითხავი ჩემთვის წერილი, ქარები, შარა სალახანები, ჟუჟის ჭადანო მჭილით მოქინეს, ყელამდე იყო იმ წელს ყანები, მთელი ზამთარი რომ ვიმპოქინეთ, ბაღში შავფერა შინდის სურნელი, შვენობს უშურო შენი მადლია, რატომ იცინის ნუშის სულელი, რამ წამოჩიტა ასე ადრიან, დაუბრუნდი დაო, მე ბუმერანგი ამ ლექს არ ვაცლი ჭრაღზე გაშრობას, რომ ხსოვნის ნისლად თეთრი პელანგი შემოვამშრალო შიშველ ბავშვობას. ყველაზე უბედურება რაც საქართველომ ნახა, ეს იყო ის ომი 90-იანი წლების ბოლოს რო იყო, მახსოვს ჩემმა უმცროსმა მეგობარმა პოეტმა პროზაიკოსმა არშის სურაკაურმა დაწერა მაშინ ქართველები ზეიმობენ ქართველებზე გამარჯვება და ამ ამას შევეხები. დღეები როგორც მახჩობელები, როგორც გველები სისინით დიან, გამარჯვებული მიმზერს იურდა მე წაგებული ქართველი ქვია. გულში სევრა ბოღმად გაჭრილი, ყველა ჭრილობა შემომთავია, წასულშლიან და აცნობს დაღავენ მე უსამშოვნო ქართველი ქვია. ქვეყანა შერჩა საძიძგნად წერებს, ძმების სის სიცილით ღრიან, ცხუმიც მომჭრეს და ხელის მომკვეთეს მე გაყიდული ქართველი ქვია. ჩაღამებული თბილისის ქუჩებს უმზე ჩემ თვალწინ აწიუნდა ტყვია, ჩემცას ხრეტენ და ჩემ მზეს არავე მე განწირული ქართველი ქვია. ცოდვის კალო ახლა ქვეყანა ბოგმის და შურის, ტანჯვის და ელდის და მენანება ისე სამშობლო თითქოს და საფლავს დაუყურებ დედის. ერთი ლექსის ყოველ კიდევ და კი ბატონო, როდესაც რუსთაველის თეატრში ჩემი საღამო ჩატარდა, პირველად არა 70 ჩატარდა საღამო და ახლა არის იმ ყველა გაგებს ხო ახლა თეატრში როგორ არის იცით ხო ყველაფერი და იქ მე ყურისებში რაღაც საქმე მქონდა და რომ დამთავრდა ეს ყველაფერი თეატრში და რომ წავიდა ეს საზოგადოება ჩვენი ქართული კულტურის კორიფეები დავრჩი მარტო დარბაზიანი სულ ცალიები, აბსოლუტურად ცალიები და გაწმობა მქონდა რაღაცა ეს საერთოდ არ ვიცი რა გზნობა მოვიდა თითქოს მთელმა 70 წელმა გაიბინა ჩემ თვალწინ და დავწერე ეს ლექსი დაბადების დღე. ჯერ არ არის დაბეჭდილი. ეს დღეს დასრულდა, ჩამოთავდა ბრავო და ტაში, ვისაც უყვარდი სიყვარულის შემოწნეს წნები, მე კი ანწყოსთან გამოცდაზე ჩაჭრილ ბავშვი, დღაბნი მომავლებს და წარსულთან დარცხვენ დღეებს. სად ვიცოდვილები, სად ავმაღდი და სად დავეცი, როგორ გიყვარდა, როგორ მძულდა, როგორ გომოვდი, ხან ჩემი სოფლის მეთქობოდა ზე ყორე მიწა, ხან გულღრილობის შხამს მაგვრი და ენით გომონდი საყელოსავით. ფინიშისკენ გზა ვიწროვდება, ქარონი გაღმა დრო ამინთო უკვე წითელი ვერ მოვესწარი სამშობლოში, სამშობლოს ტბობას. ტყვის ისრებით მომდგომია კარზე სკრიტელი, ამოდის მზე და ჩადის მზე და. ასე სრულდება. ჩვენი ფუთფუთი წუთი სოფლის მღრიე დრამაში, ყოფის ქაოსში, რა ცოტა გული ცხოვრება და რა მეტია ნიღბებით და გრინით თამაში საწერ ფაკიდას სუთ მოგძავი ეცემა სქივი შიში კითხვები მომავალმა ასე ინება ამ ჩემს გულმწყარებს დრო შემოდებს ტრიან თაროზე თუ სულს მკითხველის თბილ მალამოდ ჩაიფინება დროის სცენაზე ჩვენს როლებს ზუსტად ვითარებ სულ ქაოსებმა გამომიხრეს ეს სუსტი მალა მე რომ იცი მეგობარო არ შეგაცდინოთ ის თქვენ გიტოვეთ აცრებლებულ სულს მურჩი მალავ ან რა ვიყავით ან რა ვართ და ან რა ვიქნებით დიდი წარსული ნუ მექცევა ქვება ნაცრება ტაო ყვირი და მოსაშველე ტირალ სიძმარში ქრისტეს მხედრობა დავითის სპა მომელანდება სენტიმენტები არაბუღის პარტებს და კულის არც ირონიით სახემცინათ ჩემ ზემოთ ლავას მე საქართველოს რუკასავით დაჩეხილ გულით ჩემი სამშობლო უფლის კვარტი სხეულით დამაქვს. ერთი წუთი. სახელმწიფო უნივერსიტეტის სახელით არ შემიძლია აი ამ ძვირფას ადამიანს ბატონ გიორგი გოგოლაშვილს არ გადაუხადოთ მადლობა დღეს აი ამ ჩვენიერი ლამაზი საღამოს დაწყვილისათვის და მადლობა თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის გვერდით რომისათვის ყოველთვის. მადლობა მათ, ვინც ეს ლამაზი საღამო გვაჩუქა თელავის უნივერსიტეტს და დავით შემოქმედებს. თქვენი ფოტოები ცოცხლი ცოცხლი იქნება წიგნში. წიგნში იქნება უცი. აი დღეს ფანტასტიკური ლექსები მოვისმინა თქვენი შესრულებით. არ ვიცი სიწყვილაზე რასაკეთე ჩემ მეგობარია მაგარი კაცია თქვენი შესრულება რა ნაკლები არ იყო. რასაკეთე? ხო ცოტა ის თქვენი ახლა სურასმერე ვფიქრებ. ვინც დღევანდელი დღის საფუძველი ჩაყარა აი იმ წიგნის შექმნიდან, იდეიდან დაწყებული განხორციელებით. მე ჩვენს თელაվել მეგობრებს დავლოცვა და ვადღეძელებ. სად არიან ჩვენი გოგო-ბიჭები? იქ არიან. აბა თქვენ იქასხავთ, დაკასხავთ, ყველგან ხართ. თელაველი, თელაველი. ზდებს. ვინც იცის ვინ არის დავით შემოქმედელი და ვინც იცის ის, რასაც წერს დავით შემოქმედელი. დიდი მადლობა. ვერ თქვა რა გილოცოს შენ მკითხველი, მოყვარული ხალხი, მეგობარი ხალხი და შენზე მოფიქრალი ხალხი. ამინ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. რამას შემაშველე სიტყვა. კარი მერე იმგვარად ჩამოიღამა გარეთ ქალივით ატირდა კარი სველი ზეწნებიც წუხელად იდგნენ შემკრთალი თანაც დანაოსები თქვენი სარკმლიდან ხომ არ გაპრინდნენ ცისკენ დამფრთხალი ანგელოსები. მალადეც რა. დავით შემოქმედებს გაუვარდეთ. ბატონ დავით, ის მარცხზე რო არის დღეს არ წაიკითხია.